ხშირად რას ცნობთ და რას არის. გამარჯობა, ისმის ხო ჩემი ხმა რო დამიდასტუროთ. კი გიორგი ისმის. ასე ერთი ნათქვამი თუ იჯერებდი რაღაცას? მე ერთი ნათქვამი ბევრ რაღაცას. ან ორი ნათქვამი, ან სამი, ან ერთი თვის განმავლობაში ერთ და იგივე შეგეხებოდეს. სანამ მეორე მხარესაც არ მოусმენთ. იცი შენ მეორე მხარეს ამბავი? ამბავი. ამამის წამოს მეგობრებო, თხოვნა იქნება რომ ყველამ რომ გაუთიშოთ ხმები ჩვენს რომ არ შეეშალოს ხელი ჩვენს ტრენერს. მადლობა. ჯერ ველოდებით ხომ ვიღაცებს მეგობრებო რომ შემოვიდნენ? კი, 2 წუთით დაველოდოთ და დავიწყოთ. დეა შენ ხულოში ხარ? კი, გიორგი ხულოში ვარ. შვენიერი ვიღაცები კი არ უმრავლესობა ძალიან ნაცნობი გუნდი ხართ და ხალხი და მოკლედ მიხარია რომ შევხვდით. კიდევ ერთხელ. თორმეტი ვართ იდეაში უკვე და აი რამდენიმე წუთში და დავიწყოთ მოკლედ. მე მგონი ჩემი თანხმობა არ უნდა ჯერჯერობით. გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობა. დეა მე როგორც ვიცი უკვე იწერება ეს შეხვედრა შესაბამისად კი, ახლა დავაკვირდი. ხო, ახლა დავაკვირდი. მესმის არ არის პრობლემა. კარგი. აი რამდენიმე წამით დაველოდოთ, 2 წუთი დაველოდოთ და ვსვა დავიწყოთ, კარგით? კი ბატონო. მანამდე უბრალოდ სანამ შემოგვერთებიან, უბრალოდ თქვათ რომელი რეგიონიდან არის და აი ბათუმიდანაც თუ ხართ, ეგეთ თქვით. და აი თაზო შენ გარო დავიწყოთ. სანამ აი ეს 2 წუთი გავა. გამარჯობა მეგობრებო, თბილისიდან ვარ მე და მოკლედ გაგეცნობთ სწავლობ ეკოლოგიაზე უმაღლეს საგანმანათლებლო სასწავლებელში ილიაში და მიმართულებად გადავწყვეტ რომ ავირჩიო ურთიერთობები ცხოველებსა და მცენარეებს შორის და ადამიანებს შორის რა თქმა უნდა. და ვფიქრობ ამ შეხვედრაზეც ჩემი კითხვები უფრო მეტწილად ამ კონტექსტში იქნება თუ რამდენად შესაძლებელია რომ დაიღოს ურთიერთობები ან მომავალში გართულდეს ურთიერთობები ადამიანებთან და ცხოველებს შორის ან ცხოველებს გაუჭირდეთ შეგუება ადამიანებთან
უკვე ვიცი ერთ-ერთი კითხვის ავტორი, უბრალოდ რომელი კითხვის ავტორი ხარ შენ თავზე, ასე. მადლობა დიდი ამ საინტერესო კითხვისთვის. ასმათ, შენ საიდან ხარ, რომელ მუნიციპალიტეტიდან ქალაქიდან? გამარჯობათ, მე გახლავართ ასმათ ბოლქვაძე, ხულოს მუნიციპალიტეტიდან, ხულო არის აჭარის რეგიონის ულამაზესი მუნიციპალიტეტი. და საინიციატივო ჯგუფის დაფუძნებელი 2 ლარი 2 პრობლემის მოსაგვარებლად, რომელიც მიმდინარე პროექტია და crowdfunding-ის ფარგლებში ორბელიანი მეწე უნდა შევაგროვოთ თანხა. მადლობა. რუსკა შენ რო გითხრა? ატენაც. გამარჯობათ მეგობრებო, მოიცა კამერასაც ჩავკეთებ. მოგესალმებით. მე ვარ რუსკა ფარტენზე, ბათუმიდან და ვსწავლობ შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში მედიცინის მიმართულებით. სხვა რაიმე შეკითხვა არის? მადლობა. არა, უბრალოდ გაცნობითია და სანამ სხვები შემოგვიერთებიან, აი სოფო დოლიძეს მიჩვენებ შემდეგს მე აქ. სოფო. გამარჯობათ ყველას, მოკლედ მე ვარ სოფო დოლიძე აჭარიდან, კერძოდ ქედიდან და სკოლის მოსწავლე ვარ. კი ბატონო. მანანას მიჩვენებ შემდეგს. მანანა. მოგესალმებით. მე ვარ კახეთიდან, საგარეჯოს მუნიციპალიტეტი და ვარ ამჟამად პედაგოგი ვარ და ასევე ვმუშაობ გამოცდების ეროვნულ ცენტრში. მადლობა. მადლობა. ნუცა. გამარჯობათ, მე თბილისიდან ვარ, სწავლობ თსუ-ში ეკოლოგიის ფაკულტეტზე. ვარ საინტერესოა ძალიან, კარგი არის თან დაინტერესდით და აქაც რო გვესწრებით მოკლედ. შემდეგი ვინ იქნება? ცოტით. შემდეგი არის თორთები მარიამი. მე? ხო, მარი, გაგვეცანი. მოგესალმებით, მე ვარ მარიამი მნაძე, ვსწავლობ ბათუმის ნომერ 2 საჯარო სკოლაში, ასევე ვარ წითელი ჯვრის მოხალისე. და ვსე. მადლობა მარი. დეა. მე ვარ დია თავარქილაძე, ხულოს რაიონის სოფელ ძირკვაძეების საჯარო სკოლის მოსწავლე, წითელი ჯვრის მოხალისე, საქართველოს შემეცნებითი ცენტრის მოხალისე, ამერია მგონი და 2 ეკოკლუბის ხელმძღვანელი. ძალიან მაგარი. საქართველოს შემეცნებითი ცენტრის ლოგოს მიღმა ლიკა თუ რუსა? გონი რუსა და ლიკაც ორივე ერთად უნდა იყვნენ. კი ბატონო. კარგი და მე მგონი ამოვწურეთ ხომ და 8 წუთია უკვე, ამით უნდა დავიწყოთ იდეაში. უბრალოდ გაგაფრთხილეთ რომ თუ 40 წუთი ასე თქვა დამოიწურება ამ ზომის ფარგლებში, შეგვიძლია მე იგივე ლინკზე დავბრუნდეთ და მოკლედ გავაგრძელოთ დისკუსია იქნება თუ სხვა ფორმატის კომუნიკაცია. და პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრაა, ეს შეხვედრა იქიდან გამომდინარე რომ როდესაც ჩვენ აი ეს გეწოდებული პანდემია გადავაგორეთ, ჩვენს რეგიონში ყოველ შემთხვევაში და რაღაც დარტყმები მივიღეთ, ან რაღაცებზე არ ვსაუბრობდით და დღესაც არ ვსაუბრობთ მაგალითად იმაზე თუ გარემოს რა ზიანი მიაყენა, ან რა ზიანი შეიძლება მიაყენოს შემდეგში, ან პირიქით საერთოდ რა სახის სიკეთები მიიღო გარემომ იმით რომ პანდემიამ ზოგადად რაღაც ჩვენი ყველასი ყოველდღიურობის ყოფა შეცვალა, ხო? თქვენი აზრით აი ერთი სიტყვით რო თქვათ და კონკრეტულად თქვენ თვითონ რო განსაზღვროთ, თქვენი აზრით პანდემია გარემოსთვის როგორი მოვლენა იყო, ეს იყო პოზიტიური თუ ნეგატიური, ერთი სიტყვით თქვით, ან შეგიძლიათ უბრალოდ კომენტარებში გააზიაროთ მაინც. როგორ თქვენ გირჩევნიათ? ფიქრობ ეს იყო მეტნაკლებად პოზიტიური, მაგრამ თავარი შევინარჩუნოთ ეს პოზიტივი. ნათიამ დაწერა ახლა მე არ ჩანვარ თქვენთან, კი ბატონო, არ ჩანხართ. სხვები რას ფიქრობთ, თქვენ ეს პოზიტიური იყო ეს გაზეგავლენა თუ ნეგატიური? აი შეგიძლიათ უბრალოდ კომენტარებში დაწეროთ. ჩემი აზრით ორივე იყო, ანუ პოზიტიური იმით იყო, რომ ხალხი ოჯახებს შეხვდა, სახლში რო იყო ოჯახებთან ერთად, უფრო გაიცნეს ერთმანეთი. ჩემი აზრით ნეგატიური ის იყო, რომ ანუ
ჩაკეტვა იყო ნეგატიური, ანუ გასვლა რო არ შეგვეძლო. აი მაგ ჩვენ უშუალოდ გარემოს მარი ბოდიში უნდა შეგაწყვეტი, იმიტომ რომ უშუალოდ კორონას დროს კი განვიხილოთ, მაგრამ ეს არის უშუალოდ გარემოსთან ან ეკოლოგიასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობ შენ? დადებითი გავლენა მოახდინა ვირუსმა გარემოზე, იმიტომ რომ ანუ ფაბრიკები შეწყდა, დიდი ქალაქები შეჩელდა და ანუ გარემო აღდგა. გარემოსთვის ეს ბაირამი იყო, ანუ როგორც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ. და დედამიწას ეს ძალიან დადებითად გამოადგა ეს ვირუსი. მადლობა მარიამ შენი პოზიციისთვის. ასე ვთქვათ, მანენამაც დაფიქსა თავისი პოზიცია და თქვა რომ პოზიტიური იყო. კარგი, სანამ და სხვებს არაფერს დამატება არ გინდათ, მოკლედ გავაგრძელებთ ამ საუბარს. ოღონდ დღევანდელი შეხვედრა როგორც იცით იქნება დისკუსიის. ბატონო, რუსა. რუსკა, ანუ მაინტერესებს კითხვა ვერ გავიგე თავიდან კარგად და თუ შეგიძლია რომ რუსკა კითხვა მდგომარეობს შემდეგში, ანუ უშუალოდ პანდემიამ ეკოლოგიასთან მიმართებაში როგორი ზეგავლენა მოახდინა პოზიტიური თუ ნეგატიური? მთლიანობაში რომ ვთქვათ, პოზიტიურად იმოქმედა, იმიტომ რომ მანქანების მოძრაობა დროებით შეჩერებული იყო. ხალხი გარეთ ვერ გამოდიოდა და შესაბამე უფრო დაცული იყო ბუნება ამით, იმიტომ რომ ადამიანების უმრავლესობა ნაგვიანებს გარემოს. ხო და აი ნაწილობრივ რამდენიმე ფოტო გავრცელდა იმასთან დაკავშირებით, რომ სამედიცინო ხელთათმანები, პირვადები და მსგავსი საშუალებები ძალიან მოედო ბუნებას და ეს ჩემი აზრით ძალიან ცუდია. კი ბატონო, გასაგებია. სხვა არ გინდათ კიდევ თქვენი მოსაზრების გაზიარება ჩვენთვის? კარგი, მე მგონი არა, ხო? მოკლედ მადლობა პირველ რიგში რომ დააფიქსეთ თქვენი მოსაზრებები, იმიტომ რომ ნამდვილად ასეა, შეგვიძლია განვიხილოთ როგორც პოზიტიური, ასევე ნეგატიური გავლენები გარემოზე. ამ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში განვავრცობ ცოტა და გეტყვით რომ რასაც წეღანვა მოდი ანუ არ იქნება ეს ყოველ რაღაც ჩემი საუბარი, ეს იქნება ერთად მსჯელობა და რაღაც კონკრეტულ მოსაზრებამდე მისვლა და ჩვენ თვითონ რომ განსაზღვროთ აქ ყოფნა საზოგადოება, ანუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო პირობითად და როგორი ზეგავლენები როგორი ზეგავლენა მოახდინა ხო ამ COVID-19-მა უშუალოდ გარემოზე და აქვე იქნება როგორც საერთაშორისო გამოცდილება გაზიარებული, ასევე ადგილობრივი გამოცდილება. აი ახლა უშუალოდ ვთქვათ, პირობითად საერთაშორისო გამოცდილება და გლობალურად რომ შევხედოთ, მაგათაც კაცობრიობა უკვე დიდი ხანია ებრძვის ეგრეთ წოდებულ ოზონის შრის ამოვსებას და რაღაც მეცნიერებები საუბრობენ უკვე იმაზე, რომ ოზონის შრემ დაიწყო ასე ვთქვათ, უკვე შევსება და შესაძლებელია რომ ეს განვიხილოთ და ამ წყაროებს თუ დავეყრდნობით ერთ-ერთ ყველაზე პოზიტიურ მოვლენად, იმიტომ რომ ადამიანების ასე ვთქვათ ერთობამ თუნდაც ის რომ ის ამბავი რომ სახლში რჩებოდნენ ადამიანები და არ იყენებდნენ ტრანსპორტს, როგორც მარიამმა აღნიშნა, ქარხანა დანადგარები აღარ ფუნქციონირებდნენ იმ დაწვირთვით, რა დაწვირთვითაც ადრე და საჰაერო მიმოსვლების ასე თუ ისე შედარებით, ну რა თქმა უნდა შეჩერებული იყო. ამ ყველაფერმა ძალიან პოზიტიური გავლენა მოახდინა უშუალოდ გარემოზე, ჰაერზე და ჰაერი გარემოსთვის არის და ჩვენი ყოველდღიური ყოფნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობა, ხო, იქნება გამომდინარე, მაგალითად, როგორი ჰაერიც გვაქვს და როგორ ჰაერსაც ვთქვათ, ამაზეა დამოკიდებული ჩვენი, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობა, ჩვენი სამომავლო პირობითად ხანგრძლივობა სიცოცხლეს და ასე შემდეგ. აი, მაგალითად, ჩვენი კონკრეტული მაგალითი რო ავიღოთ რუსთავში ეგრეთ წოდებული დაბინძურებული ჰაერი რაც არის და ხილვადობად კი ჭირს იმის გამო რომ რუსთავში არის ძალიან ბევრი ქარხანა რომელიც უამრავ გამონაბოლქვს და ეს ტოქსიკური გამონაბოლქვები გამოიყოფა ყოველდღიურად ჰაერში და აბინძურებს ჰაერს საკმაოდ რთული იყო აქ ცხოვრება ხომ და განსაკუთრებით ალბათ იმ ადამიანებისთვის იქნებოდა ეს რთული ვინც იქ ცხოვრობენ ადგილობრივებს გულისხმობ ამ შემთხვევაში და როგორც არაერთი პრესა და ასე ვთქვათ სხვადასხვა კოლევა აჩვენებს, ანუ ეს ჰაერი გაიწმინდა ასე თუ ისე ხო, იმის გამო რომ რაღაც კონკრეტულ დროის განმავლობაში ეს ქარხანა დანადგარები შედარებით გაჩერდა. ასევე აუცილებლად უნდა ვთქვათ გლობალურად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ეგრეთ წოდებულ
ჰაერის მასების გასუფთავებაზე გლობალურად, რადგან აი მაგალითად ჩინეთში ჰაერის დაბინძურება 25% ჩემცირდა, როგორც ადგილობრივი მედია ავრცელებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად გარემოსთვის, ეკოლოგიისთვის და აი პირობითად მცენარეებს აქვთ ერთი ესეთი ფუნქცია, ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომ აი პირობითად რასაც ფოტოსინთეზის დროს აწარმოებენ და ჰაერის ტოქსიკური მასები როდესაც ედება ფოთოლზე, ის რაღაც დროის განმავლობაში ილექავს ამას და შესაძლებელია რომ ჯაჭვი ეგრეთ წოდებული ჯაჭვით მოხდეს ადამიანის ორგანიზმში, ხო, პირობითად ეს ფოთოლი შეჭამოს რომელიმე ცხოველმა და ეს ამ ცხოველის ხორცი მერე შემდეგ ადამიანმა ან მიირთვას, ან უბრალოდ ეს ტოქსიკური ნივთიერებები მოხდნენ ისეთ კულტურულ მცენარეებში, როგორც არის პირობითად სიმინდი, კარტოფილი, ლობიო, პომიდორი და შესაბამისად ამის შედეგადაც ადამიანი თავის ორგანიზმში იგროვებს ამ ტოქსიკურ ნივთიერებებს, რაც არ არის ან მისაღები და ნორმა იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანის ორგანიზმში შემდეგ ჩნდება სხვა ახალი გამოწვევები, სხვადასხვა დაავადებები, რაც მაქსიმალურად ხელს უწყობს იმას, რომ ადამიანებმა პირობითად უფრო მეტი დახარჯონ ექიმებთან, უფრო მეტად გართულდება მათი ყოველდღიურობა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანების რა თქმა უნდა ჯანმრთელობა ურთულდება, შესაბამისად უფრო რთულდება მათი ყოველდღიურობა ზოგადად ცხოვრება, ხო? და ეს არის ძალიან ცუდი. შესაბამისად, როდესაც ანუ ხოლმე განიხილება ეს ან რა უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ პრევენცია ამათ პირობითად დაავადების თუ ის რომ განვიხილოთ უბრალოდ თუ რა უფრო მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული გარემოს დაბინძურების თავიდან აცილება თუ შემდეგ უკვე ეს კურნალობა ამ ადამიანების რომლებიც ამ ჯაჭვით ასე ვთქვათ შესაბამისად როგორ ვთქვათ ავადდებიან ხო რაც თქმა უნდა ეს არის ძალიან ცუდი თუმცა ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ცხოველებთან და გარემოსთან ურთიერთობაზე აი თაზოს კითხვა იყო ასეთი რომ აი თქვენი აზრითო როგორ შეიძლებაო რომ ადამიანებიო რომლებიცო ასე ვთქვათ ცოცხალ სამყაროსთან ახლო კავშირში არიანო თუ სწორად ვამბობ ამ კითხვას და შემიძლია წავიკითხო ეს კითხვა თუ სწორად თუ არასწორად დავსვა, აი როგორ შეიძლება რომ ანუ ესო უფრო დავარეგულიროთ ხომ? დაახლოებით ასეთი კითხვა იყო თაზო შენი ხო თუ არ ვწდები? პოსტპანდემიურ პერიოდში დაიძაბა თუ არა ადამიანებსა და ცხოველებს შორის ურთიერთობა, თუ კი მაშინ რამდენად მძიმე ფორმებით გამოიხატება მათი ურთიერთობა. დაახლოებით ეს იყო თაზო შენი კითხვა თუ სწორად მახსოვს ხომ? და თუ სწორად გამოვიცანი. კი, ეს არის კი. კი ბატონო, აუცილებლად უნდა განვიხილოთ აქ ეს ამბავიც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ ცხოველების ყოფა, იმიტომ რომ ადამიანები როდესაც თავიანთი კომფორტის ზონას იქმნიან ყოველდღიურობაში და პირობითად ანადგურებენ ამათ მასივებს, სადაც ეგრეთ ფრინველები, ცხოველები და ცოცხალი სამყაროს საცხოვრებელია და ადამიანი ასე ვთქვათ ანადგურებს ამ ყველაფერს ყოველდღიურად, ისინი დგებიან პირველი იმის წინაშე, რომ პირველი გამოწვევის წინაშე, რომ ადამიანებმა უბრალოდ მას წაართვეს საცხოვრებელი და ამიტომ შეგვონ, ანუ ადაპტირდნენ ამ ახალ გარემოში ადამიანებთან ერთად, ანუ ადამიანები ხოცავენ ამ ცოცხალ სამყაროს წარმომადგენლებს და უბრალოდ მათი გადაშენება არის, ასე ვთქვათ, შემდეგი ის პრობლემა რაც შეიძლება დადგეს, ხო? და უშუალოდ მაგალითად, როდესაც მე ვამბობ, რომ ადამიანები ანადგურებენ ცოცხალი სამყაროს პირობითად ამ შემთხვევაში თევზები რომ ავიღოთ, აი რამდენი კაშხალსაც შენებენ, ხო? აი მდინარეებზე პირობითად იმისაც რომ ადამიანებმა მოიპოვონ ენერგია და უფრო რაღაც კომფორტის ზონა შეიქმნან, მაგრამ აი რამდენი თევზი გადაჯიშდა, ხო? იმის გამო რომ უბრალოდ აი მდინარის თევზები პირობითად ისე ვეღარ ფუნქციონირებენ და ისე ვეღარ მოძრაობენ წყალში, როგორც საჭიროა და რაღაც მათ უამრავი დაბრკოლება და პრობლემა აქვს და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ პირობითად ესეთი მაგალითი რომ აი როდესაც სანაოსნო მიმოსვლები არის ან განვითარებული აი ისეთ მდინარეებში ისეთ მდინარეები როგორც არის პირობითად აი ჯომარდობისთვის როგორც მდინარეების გამოიყენება რა თქმა უნდა იქ ამ ცოცხალ სამყაროს წარმომადგენლებს ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება შესაბამისად ასეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი როდესაც ვაჩერებთ ხოლმე რაღაც პროცესებს რაც მოხდა ახლა თვითონ ეს თევზები შემოდიან ხომ ასეთი იყო ძალიან ბევრი მდინარე და ახლა რო დავიწყო დასახელება შეიძლება რომელიმე გამოუჩეს ან არასწორად გითხრათ რა თქმა უნდა ამას არ ვიზამ შესაბამისად
იყო ფაქტები, რაც მე მოვიძე ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო მედიის გადმოცემით, რომელიც მოკლედ ეს თევზები შევიდნენ უშუალოდ ამ მდინარეებში და არხებში, სადაც თავის დროზე ეს თევზები უკვე აღარ მოძრაობდნენ, იქნება გამომდინარე, რომ უამრავი ტურისტი სტუმრობს ასეთ ადგილებს და მათთვის უკვე აღარ არის კომფორტის ზონა შექმნილი და შესაბამისად განდევნილნი იქნენ ეს თევზები, ხო? პირობითად ასევე შეგვიძლია ვთქვათ იგივე მდინარეების და არხების, სადაც ის იმდენად გაიწმინდეს არხები, რომ შიგნით უკვე ჩანან თევზები, რომლებიც ასე თუ ისე წარმომადგენლები არიან ამ ცოცხალი სამყაროს. ან ასევე შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ აი დელფინებისთვის უფრო კომფორტული გახდა და იგივე თუნდაც ახლა ფოთში დავინახეთ იქ მდინარის არხებში როგორ შევიდნენ შავი ზღვიდან დელფინები ხო, რომლებიც ან მანამდე შეიძლება არ ყოფილან დაფიქსირებული იქ და საკმაოდ კომფორტულად გრძნობენ თავს, იმიტომ რომ ადამიანებმა როდესაც შეაჩერეს მათი საქმიანობები, მათი ყოველდღიურობა ამ კონკრეტულ გარემოში, რომელიც თავის დროზე ამ ცოცხალი სამყაროს წარმომადგენლებს ეკუთვნოდათ, მათ დაიწყეს შესაბამისად შედინება ამ სივრცეების ათვისება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე თუნდაც ბათუმში რომ განვიხილოთ, ახლა პირობითად რა მოხდა ხომ, აი ბათუმელი ძალიან ბევრი მსმენელი ხავს ახლა ჩვენ აქ და აუცილებლად უნდა ვთქვათ ასეთი რაღაც, რომ აი მაგათად ბათუმში პირობითად ჩვენ დავინახეთ, რომ ბევრად უფრო რაღაც სუფთა გარემო იყო, რაღაც მე ძალიან მომწონდა პირობითად ეს ქუჩაში აი ქვაფენილები სადაც არის, რაღაც ბალახი ამოდიოდა და აშკარად ეთყობოდა, რომ რაღაც ჰაერიც გაიწმინდა უფრო სისუფთავე იგრძნობდა და რაღაც ნაკლები ხმაური იყო, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ყოველდღიური ყოფისგან დასასვენებლად, ხო, გარდა იმისა, რომ შეიძლება რაღაც ადამიანებს რაღაც პირობითად სახში პრობლემა შექმნოდათ იმის გამო, რომ მათ პირობითად მოძალადესთან ერთად შეიძლება უწევთ ცხოვრება, რაღაც. ეგ ცალკე პრობლემაა, მაგრამ აქეთ რაღაცნაირად ეს გარემოსთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა უნდა ვთქვათ აუცილებლად ის ფაქტიც, რომ სამწუხაროდ ადამიანები, რომლებიც ყოველდღურად იყენებდნენ ეგრეთ წოდებული ერთჯერად ხელთათმის და პირბადებს, მათ იფიქრეს ის, რომ და სამწუხარო რეალობაა და მე პირადად ბევრჯერ შემოხვედრია, რომ როდესაც ისინი მოიშორებდნენ ამ მიღავს ხელთათმას, აღარ ათავსებდნენ აგისურნაში და ათავსებდნენ ღიაცის ქვეშ და პირობითად წარმოგიდგენთ, ხა ის ადამიანი, რომელიც არის დაინფიცირებული პირობითად და ასე ღიაცის ქვეშ ათავსებს ამ პირბადეს თუნდაც, შეიძლება იმას შეეხოს ცხოველი ან ადამიანი გამლელი სხვა პირობითად ხელით, ფეხით ან რაღაცა სხეულის ნაწილით ამ რო ჩანთით და შეიძლება ეს ადამიანის დაინფიცირდეს, ხომ? ამიტომ არ ხდებოდა და არ ხდება სამწუხაროდ ამ სამედიცინო ნარჩენების სწორი მართვა, რაც ძალიან ცუდია და აი დიდი ჰიპერმარკეტების წინ ჩვენ რომ მაგითად გაგვეულო თავის დროზე, სადაც ეს ერთჯერადი ხელთათმანები უეჭველი უნდა აგეღო იმიტომ რომ ისე არ შეგიშვებდნენ ამ მარკეტში, დავინახავდით რომ უამრავი ასეთი ხელთათმანი დაფრინავდა ჰაერში, ხომ? და ეს ყველაფერი ახლა წარმოვიდგინეთ მილიარდობით დღეში რამდენიმეჯერ მილიარდობით ადამიანი რომ ასეთ ერთჯერად ნარჩენებს წარმოქმნის საწავა, ხომ? თუ არ ხდება მათი სწორი გადამუშავება, გადახარისხება, განადგურება ან სხვა სახის მუშაობა, თუ არ მიმდინარეობს ასეთ ნარჩენებზე, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გროვდება ერთად და შეიძლება ზღვაში. სამწუხაროდ ასეთი მაგალითები გვაქვს უკვე ჩვენ ბათუმის შავი ზღვის სანაპიროებზეც, არც თქვენ რამდენად დადევნებთ თვალყურს და ან პირდაპირ რამდენად ისვენებთ ჩვენ სანაპიროებზე, თუმცა აი როდესაც მაგალითად ეგ შერატონის წინ თუ ჩახვალთ ზღვაში, აუცილებლად შევშეთ მოტივტივეთ ცელოფნის ხელთათმას ან რეზინის ხელთათმას და ამაზე არაერთი ნიუსი დაწერილა, ხომ? იმიტომ რომ ეს იქცა უკვე ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დღევანდელობისას და მინდა პირდაპირ ეს მესიჯი თქვენთვისაც იყოს მკაფიო და თუ დაინახავთ ან თუ თქვენ რა თქმა უნდა ახლა ხართ უკვე ელჩები გარემოსდაცვის მმართველობთ, რადგან ჩემიათ ადამიანები, რომლებიც ასეთ შეხვედრას ესწრებიან და რაღაც ინტერესი გააჩნიათ, აუცილებლად რაღაც გარემოსდაცვით მმართველობით მუშაობენ, ან აქვთ რაღაც გამოცდილება, ან მინიმუმ სურვილი რომ რაღაც სიკეთი აკეთონ, ხომ? შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მასწავლებლის საკითხები უფრო შორს, უფრო კონკრეტულ თემებთან, მაგალითად კლასელებთან, კურსელებთან, ოჯახის წევრებთან იყოს უფრო გაზიარებული, რაც ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია და ეს შეხვედრაც ერთ-ერთი ასე ვთქვათ პლატფორმაა იმისათვის, რომ მაქსიმალურად გავაზიარო ის გამოცდილება თუ ის მოსაზრება, რაც მაქვს, ოღონდ რა თქმა უნდა გულთან ერთად, ხო? ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ კარგი იქნება თუ მოუწოდებთ ამ ადამიანებს და ზოგადად ადამიანებს იმისათვის, რომ რაღაც ეს ნარჩენები მოათავსონ ნაგვისურნაში და არ მოათავსონ თუნდაც არ გადაყარონ ქუჩაში, იმიტომ რომ ეს შემდეგ ძალიან დიდ პრობლემას წარმოქმნის გარემოსთვის, განსაკუთრებით წყალში მყოფი ცოცხალი სამყაროსთვის, იმიტომ რომ
პირობითად ცელოფნის პარკების ვერ აი ზღვის ყუები და სხვადასხვა ცხოველი ზღვის რომელიც პატარა მედუზებით იკვებება ვერ არჩევს ცელოფნის პარკისგან მედუზას და იკვებება ამით ხომ და შესაბამისად როდესაც ცელოფნის პარკით იკვებება ესა თუ ის ცხოველი ვერ ამუშავებს მათი კუჭი და იღუპებიან. ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი პრობლემა მე თუ მკითხავთ და გამოწვევა სამომავლოდაც, იმიტომ რომ ეს მილიარდობით ერთჯერადი სამედიცინო ენარჩენი აუცილებლად თავს გამოიჩენს დღეს თუ არა ხვალ. შესაბამისად, აი თქვენ ვინც უკვე თქვით რომ პირადად გაქვთ ეკოკლუბები ან გაქვთ რაიმე სახის აქტივობები, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ აი ეს სამომავლოდ ამ აქტივობებს მოარგებთ, იმიტომ რომ დამჯერთ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, იმიტომ რომ კორონა არსად არ მინდის, როგორც ხედავთ, ასე თუ ისე არის, გვაქვს ვალდებულება რომ მოვიხმაროთ ერთჯერადი ხელთათმანდა პირბადე და თუ ჩვენ მათ სწორ დახარისხებას და განთავსებას არ უზრუნველყოფთ, ეს იქნება ისეთივე გამოწვევა, როგორც არის პლასტმასა პირობითად. დეა, რამის თქმა ხო არ გინდა? არა. კარგი, მადლობა. ეკოლოგიური პრობლემები შემცირდა თუ არა პანდემიის დროს, შემდეგი კითხვა იყო ასეთი და მე ვფიქრობ, ანუ თქვით რომ ნაწილობრივ შეგვიძლია განვიხილოთ რომ შემცირდა, ნაწილობრივ შეგვიძლია ვთქვათ რომ რაღაც მიმართულებით გაუმჯობესდა ხო ჩვენი ცხოველების თუ ადამიანების ყოფა განსაკუთრებით ჰაერის გასუფთავება შეუწყო ხელი ჰაერის და წყლის სისუფთავე შეუწყო ხელი ამ პანდემიამ რაც არის სასწრაფო მნიშვნელოვანი. შემდეგ კითხვა იყო ასეთი, შენი აზრით ვირუსის დროს მიღებულმა ზომებმა დადებითად იმოქმედა ეკოლოგიაზე? აი დაახლოებით გასი კითხვა რაზეც წერან უკვე ვისაუბრეთ. ამიტომ მინდა რომ ეხლა უშუალოდ თქვენ თქვათ, თქვენ როგორ ფიქრობთ აი ამ ზომებმა რომელიც იყო მიღებული არა მარტო ჩვენთან, არამედ ზოგადად ამ ეპიდაფეთქების დროს თქვენი აზრით რა გავლენა მოახდინა უშუალოდ ყოველდღიურობაში და თქვენ როგორ იყავით ჩართული აი მაგათად გარემოსდაცვით მიმართულებით და რას აკეთებდით პირადად თქვენ აი თუ გაქვთ გავსი გამოცდილება რომ გაგვიზიაროთ ბარემ აქ. გამარჯობა გიორგი, დავიწყებ მე რადგან ასეა. კი ბატონო. პირველ რიგში მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო, ვფიქრობ ეს იყო ნაწილობრივ დადებითი და როგორც თქვით, ნაწილობრივ უარყოფითი, მაგრამ ეს დადებითი ძალიან ბევრმა აღიქვა ინტერნეტში, სოციალურ ქსელებში რომ გავცელა თითქოს ჰაერი გაიწმინდა თბილისში და აი ეს აღარ მოხდება აღარასდროს საუკუნეები კიდევ გვაქვს რომ ვისუნთქოთ ახლა ეს სუფთა ჰაერი და რაღაც. ნუ კი, ჰაერი გაიწმინდა, მაგრამ მე უფრო დავაზუსტებ, ჰაერი არ გაწმინდილა, უფრო მეტად დაილექა. ქალაქში, განსაკუთრებით დიდ ქალაქებში, ეს არის რუსთავი, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, სადაც მიმდინარეობს მასიური მშენებლობები, ეს მშენებლობები გაჩერდა. შესაბამისად, მტვერი, იგივე სმოგი, ეს ნარევი ამ მთლიანი მასის გამონაბოლქვის მტვერის და ყველაფრის აბსოლუტურად არის დალექილი ქალაქზე. კი, ჰაერი ერთფეროვნად რომ გადახედო მთიდან, ჩანს რომ კი სმოგი